Hello everyone and welcome to English with Nino. If you are in grade 5, then this video is for you. მოგესალმებით ყველას და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ინგლისურზე ნინოსთან ერთად. თუ ხართ მეხუთე კლასელი, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არის. და თუ არ ხართ სკოლის მოსწავლე და უბრალოდ გაინტერესებთ ინგლისურის რესურსების კითხვა, თარგმანი ტექსტების, ეს ვიდეოები მშვენიერი მაგალითია იმისა და მშვენიერი დამხმარე მასალაა თქვენთვის და შეგიძლიათ იგი თავისუფლად გამოიყენოთ შემდეგ პრაქტიკაში შეძლების და გვარად ისარგებლოთ აღნიშნული სიტყვებით, რასაც ჩვენ ვიდეოებში ვწერთ. ყველას დაგჭირდებათ ყოველთვის გედოთ გვერდზე კალამი და რვეული და თქვენთვის საჭირო სიტყვები ამოწეროთ. მიუხედავად იმისა, ეს ვიდეოები არაჩვეულებრივი საშუალებაა იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ შეგიძლიათ უყუროთ დღისით, შუადღისას ან ღამით, რამდენჯერაც გინდათ, რამდენჯერაც თქვენ გაგეხარდებათ. თუმცა მაინც პატარა სანიშნი რვეულები აუცილებელია, რომ თქვენებურად, თქვენი სტილით რაღაც პატარ-პატარა მინიშნებები გააკეთოთ, თუნდაც ეს შენიშვნები იყოს. მე არ მეწყინება, პირიქით გამიხარდება, თუ კი ერთად ვისწავლით და ერთმანეთს მხარში ამოუდგებით. ახლა კი გვერდი 16-ზე ვნახოთ The Club and the World, კლუბი და სამყარო. ძირითადად club წრეს ნიშნავს ქართულად, ოღონდ მას სამყაროდიც კლუბურადაც მოვიაზრებთ, ხოლო world სამყაროსაც ნიშნავს და მსოფლიოსაც ნიშნავს. ასე რომ მე აქ ვთარგმნიდი როგორც კლუბი და სამყარო, რადგან როდესაც კლუბში ან წრეზე ვერთიანდებით, იქ ჩვენი სამყარო გაგვაჩნია და ჩვენი შეხედულებები ამ სამყაროში ვლინდება. A დავალება. This is a meeting of the Heart and Brain Friends Club. უყურე, ხედავთ? წინა ვიდეოში ჩვენ ალბათ გავიარეთ რაღაც გარკვეული მასალა, რომლიდანაც ცოტა სხვა დასკვნა გამოვიტანეთ. სულაც არ წერებია იქ. ნახეთ Heart and Brain Friends Club. ნახეთ, აი ახლა მეც დავფიქრდი, ეს ყოფილა გულების და ტვინების მეგობრების კლუბი, ანუ ეს ის წრეა, სადაც გულით ერთნი და ტვინით ერთნი, ერთნაირად მოაზროვნე ადამიანები, რომლებსაც მეგობრები ჰქვიათ, ერთიანდებიან და თავის წრეს აყალიბებენ. ასე რომ წინა ვიდეოში, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ გვერდი 14-ის სახით, აი ამ ცვლილებას შევიტანეთ, ესე იგი იქ კარგად რაღაც ვერ განვსაზღვრეთ, მაგრამ არა უშავს. წავიწიოთ წინ. ამიტომ გავიგოთ, რომ ეს არის შეხვედრა გულებისა და ტვინის მეგობრობის წრის. This is a meeting. დიახ. Do you recognize any of the club members? იცნობ შენ რომელიმე მათ წევრს? ანუ გახსოვს, შეგიძლია გაათვიცნობიერო, გაიხსენო. Recognize სიტყვა დაიმახსოვრეთ. იგი ნიშნავს ცნობას. ნახოთ სიტყვათა ნიშნული words put. Do you know any of these words? იცი რომელიმე ამ სიტყვათაგან? Look up the words you don't know in the word list at the end of the book. Look up შეხედეთ ან მოძებნეთ სიტყვები, რომელიც თქვენ არ იცით წიგნის ბოლოს სიტყვათა ჩამონათვალში. მაშ ეს სიტყვებია a journalist, ჟურნალისტი, a journalist, a candle, სანთელი, a candle, an actress, მსახიობი, an actress, a bully, ჩაგვრელი, a bully, a pro, პროფესიონალი, a pro, a whiz kid, ვუნდერქინდი, ანუ ჭკვიანი ბიჭი, a wig, პარიკი. მაშ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. A journalist, ჟურნალისტი, a candle, სანთელი, an actress, მსახიობი, a wig,. პარიკი, a whiz kid, განსაკუთრებული ნიჭის მქონე ბავშვი, a pro, პროფესიონალი, a bully, მჩაგვრელი. მაშ ვნახოთ ტექსტი, რომელსაც გვთავაზობენ და ვთარგმნოთ იგი. Reading. საკითხავი. აქ მოსასმენიც გვაქვს, ასე რომ აუცილებლად მოვუსმენთ. Who are the members of the club? ვინ არიან კლუბის წევრები? Members, წევრები. Read the text and find out. წაიკითხეთ ტექსტი და აღმოაჩინეთ, ანუ იპოვეთ. Write the names to show who is who in the picture. დაწერეთ სახელები და აჩვენეთ, ვინ ვინ არის სურათზე. გამონათქვამი who is who, ვინ ვინ არის. დაიმახსოვრეთ? დავიწყოთ ტექსტი. და იმედია, ჩემთან ერთად თქვენც წაიკითხავთ. Knock, knock. May I come in? Knock, knock. May I come in? კაკ-კუკ, შეიძლება შემოვიდე? Anna can't see very well. Anna can't see very well. ანა ვერ ხედავს ძალიან კარგად. Can't ვერ შეიძლება, არ შეიძლება. There are some kids around a candle. There are some kids around a candle. რამოდენიმე ბავშვია სანთლის გარშემო. Anna looks at their faces. Anna looks at their faces. ანა შეხედა მათ სახეებზე. The boy with the red hat is Sam. The boy with the red hat is Sam. ბიჭი წითელი ქუდით არის სემი. There are two other boys also from her school. There are two other boys also from her school. იქ ორი სხვა ბიჭია, აგრეთვე მისი სკოლიდან. მისი სკოლიდან, from გან დან. But she can't remember their names. But she can't remember their names. მაგრამ მას არ შეუძლია გაიხსენოს მათი სახელები. There's a boy with a funny hat and an owl on his shoulder. There's a boy with a funny hat and an owl on his shoulder. იქ არის ბიჭი სასაცილო ქუდით და ბუ ყავს მხარზე. Who is he? Who is he? ვინ არის იგი? The boy takes off his hat. It's Elliot. The boy takes off his hat. It's Elliot. Take off მოხდა, გახდა. ბიჭი იხდის თავის ქუდს. ეს ელიოტია. მაშ გავაგრძელოთ. Hello, Anna. Come in, he says. Hello, Anna. Come in, he says. გამარჯობა, ანა. მობრძანდი, შემოდი, ამბობს იგი. Welcome to our club. Welcome to our club. კეთილი იყო შენი მობრძანება ჩვენს კლუბში. You know Sam. You know Sam. შენ იცნობ სემს. He writes detective stories. He writes detective stories. მას უყვარს დეტექტიური მოთხრობები. Sherlock Holmes is his hero. Sherlock Holmes is his hero. Sherlock Holmesi მისი გმირია. On my left is Jack. On my left is Jack. ჩემს მარცხნივ არის ჯეკი. He is from the USA. He is from the USA. იგი ამერიკის შეერთებული შტატებიდან არის. He is a math whiz kid. He is a math whiz kid. იგი მათემატიკაში უნიჭიერესი, ანუ განსაკუთრებული ნიჭის ბავშვია. He can also play basketball and the guitar. He can also play basketball and the guitar. მას აგრეთვე შეუძლია ითამაშოს კალათბურთი და დაუკრას გიტარა. დააკვირდით, play ნიშნავს თამაშს, ხოლო play the არტიკლთან ერთად დაკვრას. Can you recognize Ella? Can you recognize Ella? იცანი ელა? I'm sure you can't. I'm sure you can't. დარწმუნებული ვარ, ვერ იცანი. Her hair is brown, but today she has a wig on. Her hair is brown, but today she has a wig on. მისი თმა ყავისფერია, მაგრამ დღეს მას ახურავს პარიკი, has on, დახურვა ან ჩაცმა. She can change how she looks in a second. She can change how she looks in a second. მას წამში შეუძლია შეიცვალოს თავისი გარეგნობა. დააკვირდით, აი ეს მონიშნული looks არის გარეგნობა. She would like to be an actress or a journalist and travel the world. She would like to be an actress or a journalist and travel the world. მას სურს იყოს მსახიობი ან ჟურნალისტი და იმოგზაუროს მსოფლიოში. Carlos is from Spain. Carlos is from Spain. კარლოსი ესპანეთიდანაა. He can speak Spanish, English, French, Italian and German. მას შეუძლია ილაპარაკოს ესპანურად, ინგლისურად, ფრანგულად, იტალიურად და გერმანულად. ვიმეორებ, he can speak Spanish, English, French, Italian and German. He says he can understand animal languages too. He says he can understand animal languages too. იგი ამბობს, მას შეუძლია გაიგოს ცხოველთა ენაც აგრეთვე, ანუ too გახლავთ ან ც ნაწილაკი, ან აგრეთვე. Can you believe that? Can you believe that? გჯერა შენ ამის? Believe. რწმენა, დაჯერება. He also plays football like a pro. He also plays football like a pro. იგი აგრეთვე თამაშობს ფეხბურთს პროფესიონალივით. აქ like ნიშნავს ვით, მსგავსად, პროფესიონალის მსგავსად, პროფესიონალივით. And finally, I'm Elliot. And finally, I'm Elliot. და ბოლოს, მე ელიოტი ვარ. I'm not good at football. I'm not good at football. მე კარგად არ გამომდის ფეხბურთი. I can't run fast, but I can do magic tricks. I can't run fast, but I can do magic tricks. მე არ შემიძლია სწრაფად ცირბილი, მაგრამ მე შემიძლია ჯადოსნური ფოკუსების გაკეთება. Tricks, ოინები, ხრიკები, ფოკუსები. This is my owl Tess. This is my owl Tess. ეს ჩემი ბუ ტესია. One member of the club isn't here today. One member of the club isn't here today. კლუბის ერთი წევრი არ არის აქ დღეს. Her name is Cindy. Her name is Cindy. მისი სახელია სინდი. She loves reading. She can read a book a day. She loves reading. მას უყვარს წიგნების კითხვა, ესე იგი she გოგო ყოფილა სინდი. She can read a book a day. მას შეუძლია წაიკითხოს ერთი წიგნი ერთ დღეში. ანუ წიგნი ერთ დღეში. Sit down, Anna. Sit down, Anna. დაბრძანდი, ანა. Can I ask you a question? Can I ask you a question? შეიძლება კითხვა დაგისვა? Ask კითხვის დასვა, question კითხვა. Do you know Pete? Do you know Pete? იცნობ პიტს? We call him Pete the bully because he is horrible to other kids. We call him Pete the bully because he is horrible to other kids. ჩვენ ვეძახით მას პიტ ჩაგვრელს, იმიტომ რომ იგი საშინლად ეპყრობა სხვა ბავშვებს. He can be a problem for the club. He can be a problem for the club. ის შეიძლება იყოს პრობლემა კლუბისთვის. აღნიშნულ ტექსტს აღარ წავიკითხავ ხელმეორედ, რადგან ვრთავ მოსასმენს, რომელიც შედარებით ჩქარი ტემპით იქნება, თუმცა ჩემი იასამნისფერი ბურთულა მოგვეხმარება მივადევნოთ თვალი აღნიშნულ ტექსტს. იმედია იყო ჩაღებ და მოყვები. დავიწყოთ. Club and the World. Track 5. Knock, knock. May I come in? Anna can't see very well. There are some kids around a candle. Anna looks at their faces. The boy with the red hat is Sam. There are two other boys also from her school, but she can't remember their names. There's a boy with a funny hat and an owl on his shoulder. Who is he? The boy takes off his hat. It's Elliot. Hello, Anna. Come in, he says. Welcome to our club. You know Sam. He writes detective stories. Sherlock Holmes is his hero. On my left is Zach. He's from the USA. He's a maths whiz kid. He can also play basketball and the guitar. Can you recognize Ella? I'm sure you can't. Her hair is brown, but today she has a wig on. She can change how she looks in a second. She would like to be an actress or a journalist and travel the world. Carlos is from Spain. He can speak Spanish, English, French, Italian and German. He says he can understand animal languages too. Can you believe that? He also plays football like a pro. And finally, I'm Elliot. I'm not good at football. I can't run fast. But I can do magic tricks. This is my owl, Tess. One member of the club isn't here today. Her name is Cindy. She loves reading. She can read a book a day. Sit down, Anna. Can I ask you a question? Do you know Pete? We call him Pete the Bully because he is horrible to other kids. He can be a problem for the club. იმედია მიაყოლე თვალი ტექსტს და თუ აღნიშნული ტექსტი შენთვის რთული იყო მოსასმენად, რადგან ვერ დაეწი ან სწრაფი იყო, შეგიძლია შეანელო იგი YouTube სეთინგებიდან. მოძებნე speed, სიჩქარე და ან შეანელე, ან ააჩქარე ტემპი. გისურვებ წარმატებას. თუ კი ეს ვიდეო დაგეხმარა, მოიწონე იგი და სხვებსაც გაუზიარე ერთად დავეხმაროთ ერთმანეთს, რომ ვისწავლოთ კითხვა, თარგმანი და ახალი სიტყვები. დააბრუნე ხელახლა ვიდეო რამოდენიმეჯერ და იზრუნე საკუთარ თავზე, რომ უფრო განვითარდე, უფრო ძლიერი იყო და უფრო გაამხარო შენი მასწავლებლები, მშობლები და ყველაზე მთავარი საკუთარი თავი. დროებით. See you soon.